თუ რა ფორმით მიიღებს პარლამენტი მასთქერს, მასთქერის დეტალებზე საუბარს პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუასთან ერთად განვაგრძობთ. მალხაზ, მოგესალმებით და გისმენთ. და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ხელისუფლების მიერ დეკლარირებული საარჩევნო კოდექსის ცვლილებათა პროექტი არ შეესაბამება იმ მოთხოვნების ძირითად პუნქტებს, რომლებიც თვეების განმავლობაში ჰქონდა წაღენებული კამპანია ეშენგეხებას მონაწილე ორგანიზაციებს. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში ბატონ ლაშა ტუღუს, ის გახლავთ როგორც კამპანია ეშენგეხებას მონაწილე, ასევე გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი. ბატონ ლაშა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა არის ყველაზე მეტად მიუღებელი თქვენთვის იმ ფორმულირებაში, რაც ხელისუფლებამ გააცხადა საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით? პირველ რიგში ჯერთი მოგესალმებით. პირველ რიგში ჩემს მიუღებელია ის, რომ არ არსებობს გარანტიები, ანუ თუ საკაბელო ტელევიზია არ ჩართავს საერთო მაუწყებელს, მაშინ რა ხდება? აქ არ ჩანს და იქიდან გათვალისწინებით, რომ მოკლე არის ძალიან ვადა, აუცილებელია ჩაიდოს საკმაოდ გასაგები და საკმაოდ მკაცრი, ასე ვთქვათ, გარანტიები იმისათვის, რომ ეს კანონი მუშაობდეს. ხა ჩვენ ხო არ გვინდა კანონი ქაღალდზე, ჩვენ გვინდა კანონი ცხოვრებაში. მეორე ვადებიც მიუღებელია, იმიტომ რომ არჩევნები არ არის, ხო, არჩევნები არ სრულდება მაშინ, როდესაც ყუთში ვარდება ბიულეტენი, იმიტომ რომ ადამიანს აინტერესებს, ბუნებრივია, პარტიების პლატფორმები, პოზიციები, მაგრამ ამავე დროს ადამიანს ასევე აინტერესებს თუ რა ბედი ეწია მერე მის მიცემულ ხმას, როგორ ითვლება, რა ხდება არჩევნების შემდეგ და ამას კანონის ითვალისწინებს, ხო? იმიტომ რომ არჩევნები დასრულებულად ითვლება, როდესაც საბოლოოდ ცხადდება შედეგები. ამიტომ ვადები უნდა გადაიწიოს კანონპროექტში, თუ არჩევნებთან არის ეს მიგმული, და უნდა დასრულდეს მაშინ, როდესაც საბოლოოდ ცხადდება შედეგები. მე მგონი საკმაოდ სერიოზული საკითხია და ამიტომაც ჩვენ გვინდა, რომ ესეც იქნეს გათვალისწინებული. ასევე არ არის არაფერი ეგრეთ წოდებულ mass offer-თან დაკავშირებით. რა არის, მე მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ. თუ საკაბელო ტელევიზიებს აქვთ ვალდებულებები, ცხადია მათ უფლებებიც უნდა ქონდეთ, ამ შემთხვევაში უფლება გულისხმობს იმას, რომ არ შეიძლება ტელევიზია ამოერთოს თვითნებურად. თუ ის ვალდებულია გაუშვას, მაშინ ამორთვა ეს რაღაცა შეუსაბამობაშია, ხომ? ამიტომაც მას უნდა ქონდეს უფლება ასევე მოახდინოს რეტრანსლირება ყველა ტელევიზიის. ახლა გახსოვთ ალბათ ბოლოს რა მოხდა გლობალთან დაკავშირებით, როდესაც რამდენიმე ტელეკომპანია ამოერთო გლობალიდან. ეს აბსოლუტურად მიუღებელია, მით უმეტეს არჩევნების დროს. ამიტომ ეს ნაწილიც არის გასათვალისწინებელი ამ კანონპროექტში. ასევე ის პუნქტი, რომელიც დღეს ხაშო დილითაც უსმინე ამის თაობაზე იყო საუბარი ტელევიზიით პირდაპირ ეთერში, თურმე იქ არის ესეთი რამ, რაც მერეც ნახე მე უკვე ტექსტი, რომ თუ ტექნიკური საშუალება არ აქვს, მაშინ ეს ვალდებულებები არ, ასე ვთქვათ, არ გვარდება. ეს ნიშნავს, რომ თუ ამას დავტოვებთ, მათ არასოდეს არ ექნება ტექნიკური შესაძლებლობები და ეს უკვე ჩადებულია, გამოდის წინასწარ ამ კანონპროექტში, რომ არავინ არ ჩართოს. იმიტომ დღესაც იძახიან, არა გვაქვს, მაგრამ ამდროს ვიცით, რომ ესე არ არის საქმე, ხო? ეს არის საბაბი და არა რეალური მიზეზი. ამიტომაც ეს ნაწილი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დარჩეს და თუ რამე მართლა არსებობს პრობლემა, ამ პრობლემის გადაწყვეტა ძალიან მარტივად არის შესაძლებელი. აი, ეს არის ძირითადი, ასე ვთქვათ, შეხედულებები. მე კიდევ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ჩვენ კანონი, იმიტომ არ გვჭირდება, რომ ეს ქაღალდზე იყოს დატანებული, ჩვენ კანონი იმიტომ გვჭირდება, რომ ამ კანონმა იმუშაოს. და ამ კანონმა უნდა იმუშაოს იმისათვის, რომ მართლა რეალურად საზოგადოება მიიღოს ინფორმაცია, განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც არის შიმშილი საინფორმაციო. და აი, ეს ფორმა, ის რაც შემოვის, არის შემოთავაზებული, ნამდვილად არ იქნება მოქმედი კანონი. ეს იქნება ქაღალდზე დატანებული კანონი, რომელიც შეიძლება ხა პიარისთვის გამოიყენოს ვიღაცა.
Бюро Ромелмат, маскеристан дака ушребули, саканом дебло, инициатива унде да регистрирует дрис парламент, и дрис сами саат истинси, очаниш толитум, за рогорце хат снобили хтеба, каном дебле би уко саганге бюро сутомазе дрис, ормозда хутит ути туфро куяна, ну дахло бит от хиса саат истин шеи крибебиан. Радче хебе, эти сагули схмо детали, дрис уко парламент, и маскеристан дака ушребули, саканом дебло, инициатива шему сули, ара рогорц парламент истав джомарис сахели, рогорц чуэнтвис, акам дей хот снобили, ара медесарис, президент и саканом дебло инициатива. Саканом дебло, саканом дебло, инициатива ши саубария имазером савалдебуло транзитис ганхорцелеба сакабело мауцхеблебс эхснебат им шемтхвеваши туки ма техникури шесазгдеблобеби амис ганхорцелебиса ара акс ме шегахсенебт ром рамденими сакабело мауцхебели рамденими мсхвили сакабело мауцхебели игиве мизезит техникури асе вткват гаумартаобис мизезит сторед рамденими телевизиас матшорис телекомпания маэстрос да телекомпания мецхри акс укве рамденими туя этерши артавтнен Мадлоба, Нодар, парламент, Нодар, Чачуа, Саубру.